შეიძლება ცოტა საშიშად გამოიყურება, თუმცა ჩემთვის ბავშვობის საყვარელი ადგილია. ამ ზევზე თვალდახუჭულიც ვივლი. ნახეთ რა სილამაზეა. ესე ჩვენი დანიშნულების ადგილი. აქედან გვირიშის კლდეებსა და ჩანჩქერზე საოცარი ხედი იშლება, რომელიც ტურისტებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველია. ამ ხედების ყურება ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, თუმცა თუ სიმაღლის გეშინიათ, ცოტა ფრთხილად. მოგეწონა დედი? ხუშევს მე მგონი ცოტა შეშიდათ. დედა, მოდი, შეხე, იცი რომ ჩამოვა. ფრთხილად დედი გამოდი უკან. როგორ ჩამოდის? არ ჩაგივარდა ეს ტელეფონი. ღვირიშის ჩანჩქერი მაღალი კლდიდან ღრმა ხეობაში ეშვება, სადაც კლდოვან ქვაბულში პატარა დაგუბებას წარმოქმნის. შუშის ეს გადასახედი ზედ ჩანჩქერის თავზეა მოწყობილი, ამიტომ სუსტი ნერვების მქონეებისთვის არ არის. ცა რო აქ შეხედე ძალიან დიდი. ვა! აქედან მიდის წყალი? ხო. ჩანჩქერია და. ამაში რო ჩავარდე რა მოხდება? ო, ამაში არ უნდა ჩავარდე არავითარ შემთხვევაში. დაიხვდები?